რეაბილიტაციის პროცესი ფასადებს მიღმა. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ თბილისის, ქუთაისისა და ბათუმის ისტორიული ნაწილების რეაბილიტაციის სამართველბრივი ანალიზის პრეზენტაცია გამართა. ანგარიშის მიხედვით პროცესი გაუმჭირვალედ და საზოგადოებისგან იზოლირებულად მიმდინარეობს. ეს თბილისის ყველაზე დიდი დასასვენებელი კომპლექსია. სანამ პარკი ასეთ სახეს მიიღებდა, დედაქალაქის მერიამ ჯერ გაასხვისა, შემდეგ შეისყიდა, ბოლოს კი უკვე რეაბილიტირებული ტერიტორია საკუთარ ფონდს გადასცა. რეაბილიტაციის რთულ სამართლებრივ სქემებში გარკვევას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია შეეცადა. თბილისის მთავრობა 2006 წელში შეპესი ახალი რიყეს, რომელიც სახელდახელოდ მცირე ხნით ადრე იყო დაფუძნებული. ეს ტერიტორია მიყიდა 7 მილიონ ამერიკულ დოლარად. ამის შემდგომ უკვე 2008 წელში იგივე ქონება, ზუსტად იგივე საკადასტრო კოდზე, იგივე მოცულობის ქონება, ძველი ქალაქის რეაბილიტაციის და განვითარების ფონდის საშუალებით ქალაქ თბილისის მერიამ უკან გამოისყიდა. ოღონდ გადაიხადა 17 მილიონი დოლარი, ანუ 10 მილიონი დოლარით მეტი, ვიდრე თავის დროზე ეს გაასხვისა. წლების განმავლობაში თბილისში ისტორიული ნაწილის რეაბილიტაციო სამუშაოები, დედაქალაქის მერის მიერ შექმნილი ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და თბილისის განვითარების ფონდის საშუალებით ხორციელდება. ახალგაზრდა იურისტების ინფორმაციით, დედაქალაქის ბიუჯეტიდან ამ ფონდების ანგარიშზე 2005-2011 წლებში 298 მილიონ ლარზე მეტი გადაირიცხა. ამ თანხების ხარჯვა კი აბსოლუტურად გაუმჭირვალეა. ეს ფონდები, მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტით ფინანსდებიან და საბიუჯეტო თანხებს ხარჯავენ, არ იყენებენ შესყიდვების კანონმდებლობას, ანუ ტენდერების არ ატარებენ და თვითონ არჩევენ იმ კომპანიებს, ვინც არ სრულებს ამ სამუშაოებს. ანგარიშის მიხედვით ასევე გაუმჭირვალეა რეაბილიტაციის პროცესში მონაწილე ფონდების საქმიანობა ქუთაისსა და ბათუმშიც. ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც გამოვლინდა ამ შესწავლის დროს, ეს არის გაუმჭირვალობა ამ ფონდების საქმიანობისა. ერთი მხრივ მათში თანხების გადარიცხვა და შემდგომ იმ ქონების გასხვისება, რომელიც ფონდებს ეკნათ გადაცემული. რეაბილიტაციო საქმიანობაში ჩართულ ფონდებთან დაკავშირებით შეკითხვებს დედაქალაქის მუნიციპალიტეტში არ პასუხობენ. ახალგაზრდა იურისტები კი თბილისის მერიას ინფორმაციის გასაჯაროებისკენ მოუწოდებენ.